აბრუნდით ეთერში სალომე სამადაშვილი, ლელო საქართველოსთვის წევრი არის ჩვენი შემდეგი სტუმარი, საუბრობთ სალომე ზურაბიშვილის საპარლამენტო მოხსენებაზე. მადლობა ქალდონ სალომე გადაცემაში მონაწილეობისთვის და ძალიან მოკლედ კითხავთ თქვენს პირველ შთაბეჭდილებას და მერე გავაგრძელებ კითხვებს. ბევრი კერდა მე მგონი ყველა თანხდება იმაზე, რომ ასეთი მწვავე ზურაბიშვილის გამოსვლა არასოდეს არ ყოფილა. თქვენს თუ ეთანხმებით ამ აზრს და აი რატომ გადაწყვიტა ზურაბიშვილმა, რომ მოვიდა ამის დრო, ნახევარტონებით ლაპარაკის დრო აღარ არის. თქვენი აზრით რატომ გადაწყვიტა მან ეს? მადლობ ნინო, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ხო, იცით რა, ნუ ახლა მოვნახე მე სხვადასხვა შეფასებები პრეზიდენტის დღევანდელი გამოსვლის. მათ შორის მოვისმინე რაღაც კრიტიკული შეფასებები, რომ ელოდებოდნენ მისგან რაღაც კონკრეტულ ნაბიჯებს და არა მხოლოდ შეფასებებს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რეალურად დღეს ძალიან ისტორიული, ასე ვთქვათ, რაღაცა ჩემი აზრით გარდატეხის მომენტი იყო მაინც პარლამენტში, იმიტომ რომ სიმართლე რომ გითხრათ, მე ცოტა თიფრთხილად ვუყურებდი ამ გამოსვლას. ვფიქრობდი, რომ იმ ფონზე, როდესაც უკანასკნელი თვეების მანძილზე პრეზიდენტი საკმაოდ ღიად აკრიტიკებდა მართველ პოლიტიკურ გუნდს, ხო არ იქნებოდა დღეს უფრო მორიდებული, ასე ვთქვა, საკუთარ გამოსვლებში და მინდა გითხრათ, რომ პირიქით ის ძალიან მწვავე იყო და ეს სიმწვავე ჩემი აზრით აჩვენებს რისი სიგნალია ეს ჩემთვის. ეს აჩვენებს იმას, რომ ვფიქრობ, რომ სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ახლა ცალსახად და უდაოდ მოვიდა, ასე ვთქვათ, პრეზიდენტი გახდა სწორედ ქართული ოცნების მხარდაჭერით, ხედავს, რომ ქართული ოცნება დღეს არის უკვე ძალიან აცდენილი ჩვენი საზოგადოების უმრავლესობის სურვილს. მან ეს უთხრა კიდევაც ქართულ ოცნებას, რომ თქვენ აცდით ქართული ხალხის დაკვეთა, ქართული ხალხის ნება არის სხვა და თქვენ აკეთებთ სრულიად საპირისპირო რამ, მიმართულებით მიყავთ ქვეყანა. ვფიქრობ, რომ ის ასევე ხედავს, რომ ქართული ოცნება დღეს არის სრულიად ამოვარდნილი საერთაშორისო კონტექსტიდან, იმ კონტექსტიდან, რომელიც შეიქმნა რუსეთ-უკრაინის ომის შედეგად, ასე ვთქვათ, რეგიონში. და მან ცალსახად გააკეთა განაცხადი, რომ ის არის ამ შემთხვევაში იმ მხარე, სადაც არის ქართველი ხალხი, იმ მხარე, სადაც არის დემოკრატიული სამყარო და ვფიქრობ, რომ ძალიან შორს გაემიჯნა ქართულ ოცნებას და ჩემთვის ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ცხადი ნიშანი იმის, რომ ქართული ოცნება არის დამდგარი, ასე ვთქვათ, შეუქცევადად უკვე დაღმართის გზას და ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური პროცესები, როგორ წარიმართება იმისთვის, რომ ჩვენ რეალურად მივაღწიოთ იმას, რასაც ჩვენ გსურს. კი ბატონო, ადამიანის მეორე სწრაფ ჩამოვაშოროთ ეს ხალხი ძალაუფლებას. ქალდონ სალომე, თქვენ დაგისვათ უფრო სპეციფიურ კითხვას, ყვას, რასაც სხვა პოლიტიკოსს არ კითხავდი, მაგრამ აი თქვენი აზრი მაინტერესებს თქვენი დიპლომატიური გამოცდილებიდან გამომდინარე. ავლაპარაკობ ახლა სალომე ზურაბიშვილის მიმართ ჩვენს დამოკიდებულებაზე, მის თქვათ შიდა პოლიტიკაში, მის როლზე და რა მოგწონს, რა არ მოგწონს, ვილაპარაკოთ მხოლოდ ევროპულ პერსპექტივასთან მიმართებაში იმ როლზე, რისი შესრულებაც მას შეუძლია და ასრულებს. თქვენი აზრით, რამდენად დიდი გავლენა აქვს, როდესაც თქვათ ღარიბაშვილის, კობახიძის ნაირი სპიკერების პარალელურად ძირთად მათი მესიჯები გადის, ხო, საზღვარგარეთ? თუნდაც უფუნქციო საქართველოს პრეზიდენტი საუბრობს იმ ენაზე, რაც ევროპისთვის გასაგებია, ქართული ხალხის ნებაზე, ამ შემთხვევაში სწორად საუბრობს, ამაზე ვთანხმდებით, ხო? მე მგონი, რომ სწორ აქცენტებს აკეთებს სალომე ზურაბიშვილი. ჩვენ ხო ხავს ვეჭიდებით ყველა და გვინდა, რომ რაღაცნაირად ევროპას უთხრათ, რომ ხელისუფლება კი არ გვივარგა, მაგრამ ჩვენ კარგები ვართ და ფლად ნუ გაგვწირავთ. აი ამ კონტექსტში სალომე ზურაბიშვილის როლი რამდენად მნიშვნელოვანია? თქვენ ალბათ ადევნებთ თვალყურს მის უცხოურ ინტერვიუებს, უცხოურ მედიასთან, მის შეძლების და გვარად საქმიანობას, თუ მეტიც შეიძლება რომ გააკეთოს? აი თქვენი აზრი გითხარით მოკლედ ამ თემაზე. იცით რა, ნახეთ როგორ არის ევროკავშირის კარი, ჩვენ ფაქტიურად გაგვიღეს და გვითხრეს, რომ ამ კარში რომ შემოხვიდეთ, კონკრეტული რეფორმები უნდა გატარდეს. ეხლა
ერთი რამ რაც ჩემი აზრით არის ცალსახა და უდაო არის ის რომ საქართველოს პრეზიდენტს ესმის ისევე როგორც ეს მესმის მე და ესმის ყველა ადამიანს ვიცით ის ევროკავშირი როგორ ფუნქციონირებს რომ ამ რეფორმების გარეშე რამდენჯერაც არ უნდა გამოვიდეთ ჩვენ ქუჩაში და ვთქვათ რომ ევროკავშირი გვინდა და ეს დააფასა ევროკავშირმა ხო ნახეთ რა განცხადებები გააკეთეს რომ დიახ ქართველი ხალხის არჩევანი არის ევროპა ცალსახად მაგრამ ამ რეფორმების გატარების გარეშე სამწუხაროდ ეს კარები ამ კარებში ვერ შევალთ ამ გაღებულ კარებში ჩვენ ვერ შევალთ და ამიტომ არის ესეთი მწვავე ფიქრობ პრეზიდენტის შეფასება, იმიტომ რომ მან იცის ძალიან კარგად, რომ ჩვენ ახლა ვართ აი ეს მდგომარეობაში, რომ დევს, ასე ვთქვათ, რაღაცა ხილი ჩვენს წინ, რომელსაც დიდი ხანია ველოდებით და უნდა ავიღოთ ხელში და ამისთვის უნდა გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები და ამ ნაბიჯებს არ დგავს ის, ვისაც აი უმრავლესობა ყავს სწორედ ამ პარლამენტში. და ამიტომ იყო მწვავე მისი გზავნილები. ეხლა ის რომ პრეზიდენტი ჩადის ევროპარლამენტში და სიტყვით გამოვა ეს ძალიან კარგია და მე მასთან მქონდა ამაზე სწორედ საუბარი დღეს იმიტომ რომ პრეზიდენტი სააკაშვილი ორჯერ გამოვიდა სიტყვით ევროპარლამენტში მის პრეზიდენტობის დროს და 2010 წლიდან 13 წლის მანძილზე არც ერთხელ ევროპარლამენტში სიტყვით აღარ გამოსულა ამ ქვეყნის მეთაური ან პრემიერ-მინისტრი და ეს არის ხო კატასტროფა რეალურად. ამიტომ იმ თვალსაზრისით რომ პრეზიდენტი კიდევ ერთხელ შეახსენებს ჩვენს ევროპელ კოლეგებს სად ვართ ჩვენ, ანუ სად არის ქართველი ხალხი, რა არის მათი არჩევანი, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა ხო რა არის, რომ ეს კარები ევროკავშირში დარჩეს ღია, იმიტომ რომ ნუ ამასთან დაკავშირებით მე ყოველ შემთხვევაში ალბათ კიდევ უფრო ნაკლები მოლოდინი მაქვს ამ ხელისუფლებისგან ვიდრე შეიძლება თუნდაც პრეზიდენტს, ანუ მე საერთოდ არ მჯერა, რომ ქართული ოცნება გადადგავს რამე ნაბიჯებს იმისთვის, რომ ამ კარებში შევიდეს ჩვენი ქვეყანა, შეიძლება პრეზიდენტი უფრო უშვებს რაღაც შანსს, რომ ეგება კიდევ გადადგას სწორი ნაბიჯები, მაგრამ ჩვენი ამოცანა, საზოგადოების ამოცანა და ჩვენთან ერთად პრეზიდენტის ამოცანაც არის, რომ ეს კარები ღია დარჩეს. ღია დარჩეს, იმიტომ რომ საქართველო და ქართველი ხალხი არის მუდმივი, ხელისუფლებები არის შეცვლადი და შეიცვლება ეს ხელისუფლება. აი რო არ არის შეცვლადი ქართული ოცნება უკვე ძალიან დიდი ხანია, ეგ არის ხო რეალურად პრობლემა და ძალიან აცდენილია ხელისუფლების ქმედებები და ხალხის სურვილები გამოხატული მათ შორის ქუჩაში ერთმანეთს და აი როგორ შეიძლება არის ეს უხერხული მომენტი ხო არ ვიცი ალბათ კარგი სიტყვა ექნება სალომე ზურაბიშვილს ევროპარლამენტში დარწმუნებული ვარ მაგრამ აი როგორ რომ წარმოვიდგინოთ ხო აი ევროპარლამენტს ეუბნები რომ კარგი ქვეყანა ვართ კარგი ხალხი ვართ მაგრამ რაღაცა ხელისუფლება ცოტა არ გვივარგა რომ გავამარტივოთ ესე ხო კი ყავს პატიმრები მინიმუმ ნიკა გვარამია ძალიან თვალშისაცემად, აი თვითონ საქმე არის იურიდიულად იმდენად, აი ყველა ექსპერტიზა გავლილი და ყველა ექსპერტიზით დადასტურებული, რომ აი იურისპუდენციასთან საერთო არაფერი არ აქვს, რომ ხო აი კი გვიზის ტელევიზიის დირექტორი ციხეში, მაგრამ რა ვიცი ხა თვად ბელორუსი და რუსეთი არა ვართ და შეგვიწყალეთ ხო, ხო ყველა მიცის მართლაც, რაც თქვენ თქვით, რომ სამ ზურაბიშვილი ვერაფერს ვერ გააკეთებს, ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს, ხო? აი როგორ წარმოგიდგენიათ მისი აქცენტები, რა უნდა ქნას და რა უნდა თქვას? ხო, პირველი მე ყოველ შემთხვევაში ესე წარმომიდგენია. პირველი და ჩვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით ცნობილია პრეზიდენტისთვის და ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ დღეს არის დრო, როდესაც მან მისთვის მინიჭებული კონსტიტუციური უფლებამოსილებაც ამ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის უნდა გამოიყენოს ჩვენი აზრით, ყოველ შემთხვევაში ეს იქნებოდა ამ ქვეყნისთვის და მე სიმართლე რომ გითხრათ არ ვიცი ძალიან მწვავე დაპირისპირების მიუხედავად რომელიც მქონია ალბათო სალომესთან რაღაც არ მეპარება ეჭვი მის გულწრფელობაში რომ მას სურს ამ ევროპული მომავლის გადარჩენა ამ ქვეყნისთვის. მე მჯერა რომ მას გულწრფელად ეს. არა, მეც მჯერა ნამდვილად. შეუძლებელია რომ არ გინდოდეს ამის გაკეთება, მით უმეტეს თუ რაღაცა ცხოვრებაზე რაღაც წარმოდგენა გაქვს, რაღაც გამოცდილება გაქვს და რა ვიცი ხო ძალიან მოღალატე და უნამუსო თუ არ ხარ, შეუძლებელია რომ ეს არ გინდოდეს. ხო, მიუხედავად ყველაფრისა, ხო, კიდე ერთხელ მინდა რომ ეს ხაზგასმით თქვა. ეხლა ამიტომ მისი გადასაწყვეტია ცხადია, ეხლა ეს არის საკმაოდ რთული
გადაწყვეტილება და ვხედავთ, რომ მასზე ძალიან სერიოზულ ზეწოლას ცდილობს ყოველ შემთხვევაში, რომ განახორციელოს, მათ შორის ქართული ოცნება და ეს პოლიტიკური გუნდი. მაგრამ ჩვენ, მე ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ კონკრეტული ნაბიჯები თუ გადაიდგმება, ამითი სალომე ზურაბიშვილი ამ შემთხვევაში გაიძლიერებს საკუთარ პოზიციასაც, მათ შორის ქვეყნის გარეთ და ქვეყნის შიგნითაც. მაგალითად, გულისხმობ შეწყალების უფლების გამოყენებას, ხო? იმიტომ რომ ეს ცალსახად ამ შემთხვევაში ცალსახად შეეხება ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას. ცალსახად არის პუნქტი ცალკე გამოყოფილი მედია თავისუფლებას, რაც შეეხება და ეს არის სწორედ ის პუნქტი, ნინო, სადაც არანაირი პროგრესი არ აქვს ქვეყანას. არათუ პროგრესი არ აქვს, რეგრესი აქვს, ხო? იმიტომ რომ ამ პუნქტების ჩამოწერის შემდეგ გრძელდება სამართლებრივი დევნა, არავინ არ დაშჯილა იგივე ჟურნალისტებზე ძალადობის წინააღმდეგ და ასე შემდეგ. ანუ კონკრეტული მიმართულებით მას შეუძლია ქვეყნისთვის პირველ რიგში ძალიან სწორი ნაბიჯი გადადგას. მეორე, რაც მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, აი ნახეთ, ჩვენ მივაღწიეთ შედეგს რუსულ კანონთან დაკავშირებით მის შეჩერებისას, როდესაც ყველა ვიყავით ერთსულოვანი. აი ეს ერთი ერთსულოვნება უნდა შევქნათ ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებასთან დაკავშირებით. პრეზიდენტს, ოპოზიციას, არასამთავრობოებს, მედიას, ქართულ ხალხს, ანუ უნდა გავერთიანდეთ და კონკრეტული მოთხოვნებით, ასე ვთქვა, წარგეთ ხელისუფლების წინაშე და ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ მისი ფუნქცია და როლი არის მნიშვნელოვანი, როგორც ასე ვთქვა, გარკვეულწილად განყენებული პოლიტიკური პროცესიდან, უშუალო პროცესიდან განყენებული სახელმწიფო პირის, მისი პრეზიდენტის ინსტიტუცია, ხო, მათ შორის ამ ფუნქციასაც, ასე ვთქვათ, სწორედ ითავისებს, რომ მას ჰქონდეს გარკვეული დისტანცირება პოლიტიკური პროცესიდან, რომ სწორედ რაღაც არბიტრის როლი შეასრულოს, გარკვეული თავისუფლება ჰქონდეს მოქმედების და ამიტომ აი ამ კოორდინაციის პროცესში, საზოგადოებრივი მოთხოვნის კოორდინაციის, მე ვიტყოდი ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას, რაც უკავშირდება, ფიქრობ, რომ მას მნიშვნელოვანი ფუნქციის შესრულება შეუძლია და გააძლიერებდა მის ამ როლს საკონსტიტუციო უფლებამოსილებების გამოყენება სწორედ ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებისთვის. კი ბატონო, მე რჩება შთაბეჭდილება, რომ ოპოზიციის ტონი პრეზიდენტის მიმართ არის უკვე შერბილებული, ზუსტად იმ როლიდან გამომდინარე, რაზეც თქვენ ახლა საუბრობდით. ანუ ოპოზიციის დიდი ნაწილი მზად არის დაივიწყოს რაღაცა წარსული დაპირისპირებები. მე ასეთ შთაბეჭდილებამ რჩება, მათ შორის თქვენი პარტიაც, ხო? ნინო, ოპოზიციაში დღეს ერთმანეთის გვერდზეს ხედავ ხალხი, ვინც იყვნენ უმწვავეს დაპირისპირებაში ერთმანეთთან სხვადასხვა დროს. და რა ვიცი, ახლა ჩემი ლელოცროა იყო, არ ვიცი, მე და დავით უსუფაშვილი არ ყოფილვართ ერთ მხარეს ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდში, მაგრამ დღეს ვხედავთ ერთმანეთის გვერდზე, იმიტომ რომ ორივეს შეიძლება ჩვენ განსხვავებული გზებით მივედით ამ ვითარებამდე, მაგრამ დღეს ჩვენთვის მთავარი ამოცანა არის ამ ქვეყნის დასავლური მომავლის გადარჩენა. ამიტომ მე არ მგონია, რომ დღეს ის დროა, რომ ჩვენ ვიღაცის წარსულში უნდა ვიქეკოთ. დღეს, როდესაც სახელმწიფოს გადარჩენაზე არის საუბარი, ყველა ადამიანი, ვინც დაიჭერს სწორ პოზიციას და უკავია დღეს სწორი პოზიცია, უნდა მას მიუცეთ შანსი, რომ საკუთარი ქვეყნისთვის გააკეთოს სიკეთე. და ამიტომ მე საერთოდ არ მაინტერესებს, ხვალო ირაკლი კობახიძე რო გამოვიდეს და გამოაცხადოს უცებ, რომ არ ვიცი, ფერი იცვალა, ნუ არ ვიცი, კობახიძე გადაჭარბებულია, შეიძლება იმდენი აქვს უკვე დაშავებული და მათ შორის ადამიანები არიან დასახიჩრებული, როდესაც აქ ჩამოიყვანა გავრილოვი, როდესაც რუსული კანონის მიღება გადაწყვიტა, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ საბოლოო ჯამში პოზიციას რაც შეეხება, რომ ვიღაცას ჰქონდა სხვა პოზიცია, არ ვიცი, რომელიღაც წელს, არ არის დღეს ეს საინტერესო, დღეს თუ სწორ მხარეს დგას ეს ადამიანი, დღეს ჩვენ გვჭირდება ერთიანობა, გარდა იმ ხალხისა, რა თქმა უნდა, ვინც არის უშუალოდ პასუხისგებელი რაიმე სისტემურ დანაშაულზე, რაც უკავშირდება ადამიანის უფლებების დარღვევას და ძალადობას. კარგი, თქვენ ალბათ კი არა, ბუნებრივია, ადევნებთ თვალყურს ხელისუფლების ქმედებებს მას შემდეგ, რაც მასზე
იყო ძალიან დიდი ზეწოლა ქვეყნის შიგნით საზოგადოებისგან და 7-8 მარტის მოვლენები ასეთად შეგვიძლია შევაფასოთ, როდესაც საზოგადოება მართლა ძალიან ღია თქვა თავისი სათქმელიდან, დაიხია ხელისუფლებამ უკან თითქოს იმ მომენტში და ასევე ძალიან გაზრდილია ზეწოლა დასავლეთიდან, ზეწოლაში გულისხმობ კრიტიკას. თუმცა რეალური ბერკეტები ჯერჯერობით, როგორც არის სანქციები და ასე შემდეგ, არ გამოიყენება და ეს გასაგებიც არის, ხო, პარტნიორ ქვეყანას არავინ არ ასანქცირებს, თუ დაგვასანქცირებენ ან ჩვენს მაღალ ჩინოსნებს და ასანქცირებენ, ეს ნიშნავს, რომ მაინდამაინც, ნუ მოკლედ კარგს არაფერს ნიშნავს და ეს გასაგებიც არის, მაგრამ აი ამ ყველაფრის შემდეგ ხელისუფლების რეაქციები, მათი ნაბიჯები, გაფიქრებინებთ თქვენ, რომ წლის ბოლომდე გვაქვს ხო დრო რაღაცნაირად დათქმულივით და ისინი რამეს შეცვლიან? ჩვენ დავინახეთ, რომ აი ახალგაზრდა კაცი დაიჭირეს, ლაზარე გრიგორიადისი და იკობახიძე აწარმოებს ამ ადამიანის დემონიზაციის კამპანიას, ანუ რაღაცნაირად ახალი მსხვერპლი შეარჩიეს, რომ აი ამ აქციების მონაწილეების სამაგალითოდ დასჯა მოხდეს, ხო? და აი არ ვიცი რამე პერსპექტივას ხედავთ, რომ ქართულმა ოცნებამ რამე გააკეთოს იმისთვის, რომ ჩვენ ევროპა არ დავკარგოთ? პირველი რაც მინდა ვთქვა არის, რომ ჩვენი უპირობო მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ლაზარესაც და ყველა აქციის მონაწილეს, ვინც წინააღმდეგაც ხელისუფლება ილაშქრებს, მოძალადე ამ შემთხვევაში იყო ირაკლი კობახიძე, ირაკლი ღარიბაშვილი და სხვები, ვინც დააინიცირეს რუსული კანონი და მრავალი გაფრთხილების მიუხედავად არ გაიწვიეს ეს კანონი უკან. ამიტომ ჩვენ გვერდში დაუდგებით ბოლომდე ყველა ადამიანს, ვისაც დღეს რეჟიმი დევნის და მეცაც ვიტყვი. მე დარწმუნებული ვარ, ნინო, რომ აი რაც უფრო მეც გააკეთებს ქართული ოცნება, იმიტომ რომ დღეს ისინი თქვენ მკითხეთ, რა შეიძლება მოველოდეთ და სიმართლე რო გითხრათ, მე არ მაქვს მოლოდინი, რომ ქართული ოცნება კიდევ უფრო მძიმე და მეცშეცდომებს არ დაუშვებს უახლოეს მომავალში, იმიტომ რომ დღეს ეს არის პოლიტიკური ძალა, რომელიც არის გაკოტრებული და რომელსაც აქვს ისტერიული შიში. აი მაგალითად კობახიძეს რო შეხედოთ, ხო, მას ისტერიკა აქვს, ისტერიული შიში აქვს იმის, რომ ძალაუფლებას დაკარგავს, იმიტომ რომ ამ ადამიანებს რაღაც ძალაუფლება ბიჟბაში ყოფ და რაღაც აი სიცოცხლესთან აქვს გათანაბრებული, ხო? აი როგორც სიკვდილი შეიძლება ეშინოდეს ადამიანს, არ ვიცი, გულად ადამიანს შეიძლება სიკვდილისაც არ ეშინოდეს, ისე როგორც ამ ხალხს ძალაუფლების დაკარგვის ეშინია. ამიტომ ბევრ სისულელეს გააკეთებენ, შეეცდებიან. მე დარწმუნებული ვარ ამაში, რომ ჩვენ ძიმე პერიოდი გვაქვს წინ. არ მინდა არავინ არც დავაფრთხო, მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს ამავე დროს რეალისტური მოლოდინი. მე დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, რომ ეს ხელისუფლება შეიცვლება. დარწმუნებული ვარ, რომ ბოლო პერიოდი, ასე ვთქვათ, მათი მართვის იქნება ძიმე, იმიტომ რომ დიახ, შეეცდებიან, რომ ვიღაც დააპატიმრონ და ამით დააშინონ, ასე ვთქვათ, ადამიანები იმისგან, რომ აღარ გამოვიდნენ აქციაზე, არ აღარ მოითხოვონ საკუთარი უფლებების დაცვა და რომ დაუბრუნდა თქვენ შეკითხვას, დაგვაშორებს თუ არა ეს ჩვენ ევროპულ მომავალს. ნახეთ აი როგორ არის, ჩვენ დღეს ციტირებას გავუკეთებ საქართველოს პრეზიდენტს. მან რა უთხრა დღეს ქართულ ოცნებას, რომ თქვენ ხართ სხვაგან და ქართველი ხალხი არის სხვაგან. და აი ეს დაშორება ქართველ ხალხს და ამ სამარცხვინო პოლიტიკურ ძალას შორის, ეს დაშორება გაიზრდება გეომეტრიული პროგრესიით, რაც უფრო მეტად შეეწინააღმდეგება ხალხის ნებას ქართული ოცნება და შეეწინააღმდეგება მათ შორის ის, როდესაც ისინი დღეს ცდილობენ, რომ დააპატიმრონ აქციის მონაწილეები. და აი ამ დაშორების პროცესში ნახეთ რა მოხდება. ჩვენ რაც უფრო ვაჩვენებთ, რომ ჩვენ ვიბრძვით ჩვენი ევროპული მომავლისთვის, ამით ჩვენ ქართველი ხალხი უფრო დავუახლოვდებით იმ ევროპას და ქართული ოცნება შესაბამისად უფრო დაშორდება ევროპას. ამიტომ ევროპულ მომავალს ჩვენ არ დავკარგავ. ევროპული მომავალი, ანუ კანდიდატის სტატუსი კონკრეტულად ქართული ოცნება თუ ესე გააგრძელებს, გადავადდება და ამ ხელისუფლების სანამ არ შევცვლით ქართულ ოცნებას, ხო? სანამ არ შევცვლით ქართულ ოცნებას. მე ხედავ ამ პროცესს, ხო? ანუ ორი არჩევანია ქართულ ოცნებას, რომ უცებ დაიწყოს, გახდეს, არ ვიცი, 1000-ანი ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებაში და როგორც პარლამენტში მუთხარი ღარიბაშვილს, მეა კულპა გამოაცხადოს და თავზე ნაცარი დაიყაროს, რაც უკეთებია აქამდე და უცებ სრულიად სხვა პროგრამი დაიწყოს მოძრაობა, მაქვს მე ამის მოლოდინი? არ მაქვს.
მე ვფიქრობ, რომ ისინი გააგრძელებენ შეცდომების დაშვებას, გააგრძელებენ მცდელობას, რომ გაამყარონ ქვეყანაში ავტოკრატიული რეჟიმი არჩევნების წაგების მოლოდინში. ამითი ისინი გახდებიან თამაშ გარე მდგომარეობაში, ჩაიყენებენ თავს ქვეყნის შიგნითაც, ქვეყნის გარეთაც, მაგრამ თამაშის შიგნით რჩება მთავარი სუბიექტი ქართული პოლიტიკის და ჩვენი სახელმწიფო სიას, ქართველი ხალხია. და ქართველი ხალხი თავის არჩევანს გააკეთებს და ეყოლება ის ხელისუფლება, რომელიც წარმოადგენს მათ დღის წესრიგს და მათ ნებას. ეს აუცილებლად მოხდება, ნინო, მე ამაში დარწმუნებული ვარ. კი ბატონო, უნდა გავაგრძელოთ, მოკლედ ვინც რას ვაკეთებთ, ისე პრეზიდენტმა ხალხმა და საბოლოო შედეგი დადგება ან ქართულოსნებას ერთად, ან მის გარეშე. კი ბატონო, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. სალომე სამადაშვილი იყო ჩემი სტუმარი. მოდი კიდევ ერთხელ მოვისმინოთ სალომე ზურაბიშვილის განცხადებები პარლამენტში. ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი მისი გამოსვლის ზოგიერთი ფრაგმენტი. შემდეგ გვექნება რეკლამა და შემდეგ ხათუნა სამნიძესთან ერთად დავბრუნდებით ეთერში.